რიოში აშღერებული საქართველოს ჰიმნი, კვარცხლბეკზე ერთდროულად მდგომი ორი ქართველი და ერთდროულად აღმართული საქართველოს ორი დროშა. 2016 წლის მთავარი სპორტული მოვლენა რიოს ოლიმპიური თამაშები იყო. 16 აგვისტო ქართული სპორტის ისტორიაში გამორჩეულ ადგილს დაიკავებს. ძალოსან მალაშა ტალახაძემ ოლიმპიური ჩემპიონობა იზეიმა. უმაღლეს საფეხურზე მდგომი ლაშას გვერდით პრიზიორებს შორის კიდევ ერთი ქართველი ირაკლი თურმანიძე იყო, რომელმაც ოლიმპიური ბრინჯაო მოიპოვა. რიოში პირველი მედალი 2012 წლის ოლიმპიადის ჩემპიონმა ლაშა შავდათუაშვილმა მოიპოვა. 73 კილოგრამში მოასპარეზე ქართულმა ბრინჯაო 8 აგვისტოს დაისაკუთრა. საქართველოს მეორე მედალით ძიუდოისტმა მოუტანა. ქართულ გულშემატკივარს არასდროს დაავიწყდება დაჯილდოების ცერემონიალზე აცრემლებული 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე ვარლამ ლიპარტელიანი, რომელსაც ძალიან უნდოდა რიოში საქართველოს ჰიმნი აეშღერებინა. ქართველებმა ბრაზილიიდან კიდევ ერთი ოქრო წამოიღეს. 19 აგვისტოს საქართველოს ჰიმნი ისევ აშღერდა. ოლიმპიური ჩემპიონობა თავისუფალი სტილით მოჭიდავე ვლადიმერ ხინჩეგაშვილმა იზეიმა. ჩვენი ქვეყნის დელეგაციის აქტივში რიოს ოლიმპიადიდან 7 მედალია, 2 ოქრო, 1 ვერცხლი და 4 ბრინჯაო. ქართველმა ძიუდოისტებმა ბრაზილიიდან ვერა, მაგრამ ოქროს მედლები რუსეთიდან ჩამოიტანეს. აპრილში საქართველოს ნაკრებმა ყაზანში ევროპის ჩემპიონატის ფინალში მასპინძელი რუსეთის 3-2 დაამარცხა და საქართველოს ჰიმნის თანხლებით ევროპის ჩემპიონობა მერვედ იზეიმა. ძიუდოისტების მსგავსად გულშემატკივარი წარმატებით განებივრეს თავისუფალი სტილით მოჭიდავეებმაც. ჩვენმა ფალავნებმა რუმინეთის დედაქალაქ ბუქარესტში გამართულ ევროპის ერთათასზე ფინალში მოქმედი ჩემპიონი რუსეთის ნაკრები დამაჯერებლად 6-2 დაამარცხეს და ისტორიაში პირველად ევროპის ერთათასი მოიპოვეს. ინდივიდუალურ სახეობებს არც გუნდური სახეობები ჩამორჩნენ. ისტორიული შედეგი დააფიქსირეს ქართველმა ბორჯღალოსნებმაც. ჩვენმა მორაგბეებმა მსოფლიო რეიტინგში მე-11 ადგილი დაიკავეს. ნოემბრის ტესტ მატჩების შემდეგ კი მე-12 პოზიციაზე გადაინაცვლეს. ემოციური და დაუვიწყარი წუთები გვაჩუქეს ქართველმა კალათბურთელებმა. ყველაფერი მონტენეგროში უნდა გადაწყვეტილიყო, ჩვენმა ნაკრებმა კი ტრადიციულად მოიგო იქ, სადაც უნდა მოეგო. 2017-ის შესარჩევი ეტაპის ბოლო შეხვედრაში მასპინძელი მონტენეგრო 90-84 დაამარცხეს და ჯგუფში პირველი ადგილი დაიკავეს, რითაც ევრობასკეტზე ზედიზედ მე-4 ასპარეზობის უფლება მოიპოვეს. საქართველოს საფეხბურთო ნაკრებმა კი მოიგო იქ, სადაც ყველაზე ნაკლებად ველოდით. ჯვაროსნებმა ამხანაგურ შეხვედრაში მსოფლიოს ჩემპიონი და ევროპის სამგზის ჩემპიონი ესპანეთის ნაკრები მინიმალური ანგარიშით 1-0 დაამარცხეს. ჯიღაურის პასით თორნიკე ოქრიაშვილმა ისტორიული შედეგი დააფიქსირა. საქართველოს ნაკრებს ასეთი შედეგების მქონე გუნდისთვის არასდროს მოუგია. NBA Vote Zaza Pachulia 2016 წელი იმავე ემოციების ფონზე სრულდება, როგორც დაიწყო. ქართულ კალათბურთელს NBA-ის ყველა ვარსკვლავის მატჩის სათამაშოდ 14000 ხმა დააკლდა. All-Stars მიღმა დარჩენილმა Zaza Pachuliam კლუბი შეიცვალა. ქართველი Golden State-ში გადავიდა და კვლავ აქვს ისტორიული შედეგის დაფიქსირების შესაძლებლობა. Pachulias Golden State-ი 28 მოგებითა და 5 მარცხით NBA-ის ლიდერია. ქართველი გულშემატკივარი კი კვლავ ცდილობს Zaza-მ All-Star-ის მატჩში მიიღოს მონაწილეობა. კიდევ ბევრი ამაღელვებელი სპორტული მოვლენა იყო 2016 წელს. მომავალ წელს კი ქართველი სპორტსმენები სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებში მიიღებენ მონაწილეობას, ჩვენი ქვეყანა კი საერთაშორისო რანგის სპორტულ მოვლენებს უმასპინძლებს.